ქანი შედგება მინერალების ნაზავისგან. ეს არის ბუნებრივად წარმოშობილი მყარი მასა, რომელიც შეიძლება შეიცავდეს ერთ ან რამდენიმე მინერალს. მაგალითად, გრანიტი შეიცავს კვარცს, პირიტს. ასევე არსებობს ქანი, რომელიც თითქმის მთლიანად ერთი მინერალისგან შედგება, მაგალითად მარმარილო ძირითადად კალციტისგან შედგება. განსხვავება არის შემადგენლობაში. მინერალი არის ერთგვაროვანი, ქიმიურად და სტრუქტურულად ერთგვარი ნივთიერება. ხოლო ქანი არის მრავალფეროვანი და ხშირად არაერთგვაროვანი. მინერალებს აქვთ სპეციფიკური ფერი, კრისტალური ფორმა, სიხისტე, ბრწყინვალება. გეოლოგები ხშირად იყენებენ მარტივ ტესტებს, მაგალითად მინის გაკაცვρα, ფერის ხაზის დატოვება და ასე შემდეგ. მინერალების ცოდნა მნიშვნელოვანია, ისინი გვეხმარება ქანების კლასიფიცირებაში, გარემოს გაგებაში და ზოგჯერ, ეკონომიკური რესურსების აღმოჩენაშიც. მინერალები საფუძველია მეტალების მოპოვებისთვის, შენებისთვის, ელექტრონიკისთვის და ყოველდღიური ნივთებისთვისაც კი. მოკლედ, ყველა მინერალი შეიძლება იყოს ქანის ნაწილი, მაგრამ ყველა ქანი არ არის მინერალი. ახლა თქვენ უკვე იცით განსხვავება. მოგეწონათ ვიდეო? დააწკაპუნე მოწონებაზე და გამოიწერე გეოკორი, კიდევ უფრო საინტერესო გეოლოგიისთვის. და კომენტარებში დაწერე, შენს რეგიონში რომელი ქანი ან მინერალი შეგხვედრია.